20 იანვრის შემდეგ, რომელიც ტრამპის ინაუგურაციის დღეთ ჩაითვალა, უკვე და ისტორიული ფაქტია, ძალიან ბევრი სიახლეა ამერიკაში მყოფი ემიგრანტებისთვის. როგორც უკვე სხვადასხვა საინფორმაციო წყაროებით ხდება ჩვენთვის ცნობილი, ტრამპმა ძალიან საინტერესო დოკუმენტაციას მოაწერა ხელი და მათ შორის ერთ-ერთი არის მასობრივი დეპორტაცია ამერიკის შეერთებული შტატებიდან. რამაც რა თქმა უნდა ქართველ ემიგრანტებშიც გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა, არის სტრესული ფონი, ძალიან ბევრი მცდარი თუ სწორი ინფორმაცია ვრცელდება ქართულ ჯგუფებში, მაგრამ პირველი რაც ჩვენთვის არის ზოგადად ცნობილი, ეს არ ეხება ყველა ემიგრანტს, ეს უფრო ეხება მათ, ვისაც კრიმინალური ისტორია აქვს, ან მათი არის უკვე სასამართლო პროცესები დაწყებული, მაგრამ ის ემიგრანტები, რომლებიც ლეგალურად იმყოფებიან, აქ არ გულისხმობთ მე ახლა ყველას მოქალაქეობა აქვს თუ არა, ვისაც აქვს მუშაობის უფლება და ესე ვთქვათ სპეციალური პირადი ნომერი უკვე მინიჭებული ამერიკის შეერთებული შტატებში და მათ აქვთ 2 წლის ვთქვათ ამერიკაში რეგულარულად ყოფნის ვადა, მუშაობენ და იხდიან გადასახადებს, მათ ეს საფრთხე ოფიციალური დოკუმენტაციით არ ემუქრებათ. მაგრამ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, ძალიან ბევრი მithქმა-მოთქმა, აშკარად ადამიანები სტრესში არიან, მე მათიც მესმის, იმიტომ რომ ძალიან ძნელია უცხო ქვეყანაში ჯერ დაიმკვიდრო შენი ადგილი და პარალელურად ერკვეოდე ყველა იმ საკანონმდებლო, ესე ვთქვათ, იურისპრუდენციის საკითხებში, რომელიც ეხება ემიგრაციას და კონკრეტულად ამ შემთხვევაში ქართველ ემიგრანტებს. მე მაინც მგონია, რომ ესე ვთქვათ, ეს ქაოსური შიში შექმნილია ხელოვნურად, იმიტომ რომ ტრამპი უკვე იყო ერთხელ პრეზიდენტი, მოგეხსენებათ, და მასობრივი დეპორტაცია ტრამპის დრო ისეთი საშინელი არ მომხდარა, როგორც ესე ვთქვათ, წინამორბედი ემიგრანტები ამბობენ, ბარაკ ობამას დროს უფრო მეტი დეპორტაცია იყო, ვიდრე ტრამპის დროს. როგორც ქუხს ისე არ წვიმს ხოლმე და მე მაინც მგონია, რომ ეს ესე ვთქვათ, დასაწყისისთვის რა თქმა უნდა იქნება მასშტაბური ღონისძიება, ჯერა რომ შეეხება მხოლოდ კრიმინალური ისტორიის მქონე ემიგრანტებს და ვაღიაროთ, რომ მართლაც გაივსო ამერიკის შეერთებული შტატები, ესე ვთქვათ, მასობრივი ემიგრაციით და ძალიან მოიმატა კრიმინალის დონემ და ვიმედოვნებ, რომ ეს არ შეეხება რიგით ქართველებს, რიგით ემიგრანტებს, რომელთაც აქვთ ლეგალური დოკუმენტაცია და მათაც, ვისაც დაწყებული აქვს ლეგალური დოკუმენტაციისთვის პროცესი. ჩემი აზრით, სამწუხაროდ ესეთი კატეგორია, რომელთაც, ესე ვთქვათ, ახალი ეტაპები აქვს ამერიკაში დაწყებული, ალბათ ნაწილობრივ მაინც ვიღაც მოყვება ამ ბადეში, თუმცა მასობრივად ალბათ არც ეს კატეგორია მოყვება ამ კატეგორიაში, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ტრამპის არჩევნო კამპანიის დაწყების შემდეგ ყოველთვის იყო გაჟღერებული, რომ ძალიან გამკაცრდებოდა მექსიკით შემოსული ესე ვთქვათ ემიგრანტებისთვის ეს საკითხი. რამდენადაც ვიცით უკვე დაიწყო ისევ მექსიკის საზღვარზე კედლის მშენებლობა, მობილიზებულია თავდაცვის ნაწილები, დაიკეტა საზღვარი, თუმცა ვიღაცები მაინც ახერხებენ და შემოდიან, მაგრამ რამდენადაც ვიცით, საემიგრაციო სამსახური იქნება ძალიან მკაცრი ასეთი კატეგორიების მიმართ და მე მაგალითად ყველას ვურჩევდი ამ ეტაპზე თავი შეიკავონ რაღაც ესეთი რადიკალური ნაბიჯებისგან, იმიტომ რომ უნდა დავაკოიდეთ როგორ განვითარდება პროცესები. თუმცა მე მაინც მინდა მჯეროდეს, რომ ყველა ქართველი, რომელიც ესეთ წვალებით ჩამოაღწევს ამერიკაში, არ მოყვეს ასეთ სუდ, ესე ვთქვათ, ბადეში. სამწუხაროდ ის კადრები, რომელსაც თქვენ ნახულობთ, არის რეალური, ქუჩებში უკვე მასობრივად ხდება რეიდები, სადაც ხალხმრავალი ადგილებია, იქაც აჩერებენ საეჭვოს, თუ კი ჩათვლიან ყველას და ყველაფერს, ამიტომ ის რაც აქამდე არ გამიკეთებია პირადად მეც, დღეს მაგალითად ორიგინალი დოკუმენტაცია მიდევს ჩანთაში და მე ისე გადავაადგილდები, იმიტომ რომ სასურველია ყველას ჰქონდეს თან ვატაროთ დოკუმენტები, ჩვენი ლეგალურად ყოფნის დამადასტურებელი დოკუმენტები ამერიკაში, რადგან ძალიან დიდი უფლებამოსილება მიენიჭათ საემიგრაციო ოფიცრებს
და როდესაც კონკრეტულ ადამიანზეა უკვე დამოკიდებული ყოფნა არ ყოფნის საკითხი, უმჯობესია ჩვენ ვიყოთ მომზადებული ასე ვთქვათ ოფიცრებთან შეხვედრისთვის და დავსტუროთ, რომ ჩვენ ნამდვილად ვიმყოფებით ამერიკაში ლეგალურად. ის ადამიანები, რომელთაც არ აქვთ ასეთი დოკუმენტაცია, ალბათ სასურველია ცოტა ხანი თავი შეიკავონ აქტიური მოძრაობისაგან, რომ არ შეეჩერხონ მსგავს სიტუაციებს. სამწუხარო რეალობა ასეთია, მაგრამ ჩვენ ვერაფერს ვერ შევცვლით, ეს უკვე ამერიკის ახალი კანონმდებლობაა და სავარაუდოდ პროცესები ცოტა ხანი მწვავე იქნება. როგორც ჩვენ ვიახოლმე საარჩევნო პროცესებს გარკვეული დიდი ნაწილი ტრამპის პოლიტიკით არის აღფრთოვანებული და მხარს უჭერენ და ეს არჩევნებმაც დაადასტურა, ძალიან დიდი ნაწილი ვთქვათ, არ არის კმაყოფილი. უბრალოდ ეხლა ფაქტის სახით ვიტყვი ერთ მის გადაწყვეტილებას ახალი კანონის შესახებ. ტრამპმა მოახდინა ისტორიული დოკუმენტის კანონის პრეზიდენტ ჯონსონის მიერ 1965 წელს შემოღებული კანონის პოზიტიური დისკრიმინაციის კანონის გაუქმება. ეს გულისხმობს შავკანიანი მოქალაქეებისთვის გარკვეული პრივილეგიების მინიჭებას და სპეციალური დეპარტამენტების შექმნას მათთვის გარკვეული კვოტების შექმნის შესახებ. ეხლა უბრალო ენით რომ გითხრათ, ეს ნიშნავს შავკანიანი ადამიანებისთვის პრივილეგირებული იყო თეთრკანიანებზე მეტად სამსახურში მიღების, ესე ვთქვათ, შესაძლებლობა. ეხლა უკვე რეალურია, რომ ეს პრობლემა არ დგას. პირიქით მე გეტყვით, რომ უკვე ჩემი შტაბეჭდილებით შავკანიანები უფრო პრივილეგირებულ მდგომარეობაში იყვნენ ბაიდენის დროს განსაკუთრებით და მე სამსახურეობრივად ყოველდღიურად მქონდა ძალიან დიდი რაოდენობის შავკანიანთან ურთიერთობა და სამწუხარო, ესე ვთქვათ, არ იყო ხოლმე ყოველთვის ეს სამწუხაროდ კარგი ურთიერთობა. სწორედ ამიტომ ტრამპმა ეს კანონმდებლობა გააუქმა და შავკანიანებიც თეთრკანიანებთან ერთად თანაბარ დონეზე დაიყვანა. ეს რა თქმა უნდა ეხლა ძალიან დიდი რაოდენობის მოსახლეობისთვის, შავკანიანებისთვის არ იქნება სასურველი, სასიამოვნო და რა თქმა უნდა გამოიწვევს უკმაყოფილებას. მაგრამ მე რიგითი, ესე ვთქვათ, ადამიანისთვის, რომელიც ხედავ პროცესებს, მე ვთვლი, რომ ეს სწორი გადაწყვეტილება იყო. ესია ზოგადად პოლიტიკაში ვიღაც არის კმაყოფილი და ვიღაც უკმაყოფილო. ჩვენ უნდა დავალოდოთ შედეგებს და ვნახოთ როგორ და რანაირად განვითარდება პროცესები. უბრალოდ ერთ ვიტყვი, რომ ამ ეტაპზე ტრამპის მსგავსი ექსტრაორდინარი და დაუოკებელი ხელმძღვანელი გარკვეულწილად და გარკვეული დოზით საჭირო იყო, იმიტომ რომ ცოტა პროცესები იყო მიშვებული და ნორმიდან გასული, ჩარჩოდან გასული და ვფიქრობ, რომ რაღაც ეტაპზე რაღაცები დარეგულირდება. თუმცა ეხა იდეალური სახელმწიფოს შექმნის ილუზია ცოტა, ესე ვთქვათ, არანორმალური მგონია. მე არ მეგულება ემიგრანტი, ძალიან დიდი პროცენტი ემიგრანტისა, რომ ჩვენ ზუსტად ისე არ გვტკიოდეს და არ განვიცდოდეთ იმ პროცესებს, რაც საქართველოში ხდება. ის რომ ამდენი ხანია გრძელდება უწყვეტი პროტესტი ქართველი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილისა, რომ ქვეყანაში არ არის მშვიდობა, სტაბილურობა და ასე შემდეგ. მშვიდობაში არ გულისხმობ ეხლა მე გარე ომს. ომია ის, რომ ადამიანებს ჩვენს თვალწინ, ასე ვთქვათ, ფიზიკურად უსწორდებიან, არის ეკონომიკური კრიზისი, არის სიღატაკის ზღვარს ქვემოთ მყოფი უმრავლესობა ქართული მოსახლეობისა. ამიტომ ჩვენ ძალიან მტკივნეულად განვიცდით ამას, რაც შეგვიძლია ვაკეთებთ კიდეც ჩვენს გასაკეთებელს და ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს დღეს დგას ქართველი ემიგრანტების მიერ გამოგზავნილი თანხით და ჩვენ მარტო ერთ ოჯახს არ გულისხმობთ, ჩვენს უკან რამდენიმე ოჯახი დგას, ეს უკვე ფაქტია. თუმცა უფლის ნებით, უფლის მადლით იქნებ დადებითად შეიცვალოს ქართული სახელმწიფოებრობის პოლიტიკა, ქართველი ხალხის მდგომარეობა და იქნებ სულ მალე ვეღირსოთ ჩვენ საქართველოში დაბრუნებას. პირადად მეც გეტყვით, მიუხედავად იმისა, რომ სულაც არ მაქვს მდგომარეობა ისე, რომ ძალიან განვიცდიდი ამერიკაში, რომ რაღაცას ვერ მივაღწიე, მშვენივრად შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი სიტუაცია დავალაგე, მაგრამ ერთი სული მაქვს მე როდის დავბრუნდები, ერთი სული მაქვს როდის დავბრუნდები ჩემს საყვარელ საქმეს, რომლის გაკეთების შესაძლებლობა არ მაქვს და პირდაპირ გეტყვით, მე სიზმრება მე ჩემი საქმე და ჩემი უნივერსიტეტი, მაგრამ სამწუხარო რეალობაა ის, რომ რაღაც არასწორი ქვეყნის განვითარება
განვითარების გამო ძალიან დიდი ძალა ქართული ინტელექტუალური საზოგადოებისა საზღვარგარეთ არის დღეს და კონკრეტულად ამერიკაში. ქვეყანას ასუსტებს მარტო არა ქვეყანა განადგურდა ის რაც დღეს ხდება და ვთქვათ ბოლო 2 წლის მანძილზე მოხდა მასობრივი შემოდინება ქართველი ემიგრანტებისა თუნდაც მექსიკის საზღვრით მერწმუნე შემოვიდა ძალიან დიდი ნაწილი ინტელექტუალი ხალხისა საოცრად პროფესიონალი ექიმები მოსამართლეები ადვოკატები არ ვიცი ნუ რა კატეგორიას არ ნახავთ აქ და ეს წლების მერე დაარტყავს ჩვენი ქვეყნის განათლების სისტემასაც ჯანდაცვასაც და ასე შემდეგ იმიტომ რომ უნდა ვაღიაროთ, როდესაც ინტელექტუალური ბირთვი გადის ქვეყნიდან, ქვეყანაში იქნება აი ამის კრიზისი ყველაფრისა, რაზეც მე ახლა ვლაპარაკობ. ჩემი ბოლო მესიჯი იქნება ქართველი ემიგრანტებისთვის რჩევა იმისა, რომ არა უყვეთ პანიკას, ვიყოთ მშვიდად, გავაგრძელოთ ჩვენი ყოველდღიური ყოფა, იმიტომ რომ პატიოსანი ემიგრანტი არასდროს არ იყო და არც იქნება დარწმუნებული ვარ ამერიკისთვის მიუღებელი და მეორე ნაწილი ჩემი მესიჯისა იქნება ვუსურვოთ ჩემს ქვეყანას გაძლიერება, განმტკიცება და ისეთი საქართველოს შექმნა, რომ ყველა ემიგრანტი სიხარულით ბრუნდებოდეთ ჩვენს ქვეყანაში.